რამდენიმე დღის წინ თანაინვესტირების ფონდმა მასშტაბური პროექტი პანორამა თბილისი ასე გები რომ ქალაქი ცოცხალია, ვითარდება და იზრდება, მაგრამ რა საფრთხე შეიძლება შეუქმნას დაგეგმილმა მშენებლობამ თბილისის ისტორიულ უბნებსა და იერსახეს. ასევე ზოგადად როგორია თბილისის ურბანული განვითარება. ნახეთ რეპორტაჟი. ხედი არის ისტორიული მემკვიდრეობა, რომელიც ქალაქს ან აქვს, ან არა. რამდენადაც ქალაქი ცოცხალი ორგანიზმია, სუნთქავს, იზრდება და ვითარდება, იცვლება ხედით. ბუნებრივია, ეს ცვლილება ყოველთვის კარგი არ არის. ერთდღეს სავარაუდოდ ერეკლეს მოედანით შეიცვლება. ამ ადგილზე თანაინვესტირების ფონდი მრავალფუნქციური კომპლექსის აშენებას გეგმავს, რომელიც სხვა საქმიან შენობებს საბაგიროთი დაუკავშირდება. ამ პროექტის ძირითადი მიზანი იყო სწორედ ის, რომ გაგვეკეთებინა მასშტაბური ისეთი შეგვექმნა ისეთი მასშტაბური ინფრასტრუქტურა ქალაქში, რომ ქალაქში შესაძლებელი გამხდარიყო მრავალრიცხოვანი კონგრესების და კონფერენციების ჩატარება. აგრეთვე ის დანაკლისი სასტუმროს ნომრების, რომლებიც არსებობს ქალაქში, რომ შეგვევსო და ახალი სწორედ მიწოდება შეგვექმნა ტურისტულ ბაზარზე. ტურისტები არ დადიან არსად იმისთვის, რომ ბიზნეს ცენტრებში შევიდნენ და ბიზნეს ცენტრების სახურავებიდან საბაგიროებით გადმოხედონ ქალაქს. ტურისტები ჩამოდიან ყველგან, ყველა ქალაქში, იმისთვის, რომ ფეხი და ფოტოაპარატით ისეირნონ მის ძველ ქუჩებში და ნახონ მათთვის საინტერესო შენობები და მე მგონი ჯობია, რომ ამაზე ვიფიქროთ, რომ ეს ქუჩები და ეს სახლები უფრო მიმზიდველი გახდეს, იმიტომ რომ დღესაც რო ზემოდან გადმოვხედოთ, თუნდაც აი ამ წარმოვიდგინოთ ამ საბაგიროებიდან ძველ თბილისს, ძალიან სავალალო სურათს დავინახავთ. მე თავ შევიკავებდი, რომ ტურისტს ამ ყველაფერს საერთოდ ზემოდან გადმოვახედო. ასე გამოიყურება ისტორიული ადგილის ახალი სახე. ოთხსართულიანი შემინული შენობა თაღებით და მიწისქვეშა პარკინგით 500 ავტომობილისთვის. არქიტექტურული იერსახით არის, მე ვიტყოდი, ძალიან არაპროფესიონალური, დაბალკვალიფიციური და არანაირად არ შეესაბამება ძველ თბილისს. არქიტექტურულად თუ ვიმჟევთ, ეგ შენობები ყოველად ყოველად გაუმართლებელი, დროსთან შეუსაბამო, ультраკონსერვატიული ესთეტიკის მატარებელი შენობებია, რასაც რა თქმა უნდა თავის შედეგები ექნება ამ რაღაც ესთეტიკური ღირებულების დამკვიდრებაში. რა შეეხება ქალაქგეგმარების ასპექტს და ურბანული მასშტაბიდან თუ შევხედავთ, ჯერ ერთი ძალიან არ არის მოსაწონი ის, რომ აი ასეთ ადგილას, თბილისის გულში, ძველი თბილისის გულში, ერეკლეს მოედანზე ხდება ესეთი უხეში ჩარევა. აი ეს არღვევს ამ უბნის მასშტაბს, არღვევს ესე ვთქვათ ჩამოყალიბებულ ისტორიულ ურბანულ ქსოვილს. ახალი პროექტის მიხედვით, საბაგირო გზა ძველი თბილისის თავზე სამკუთხედს ქმნის და ერეკლეს მოედანს პუშკინის სკვერს და სოლოლაკის ბაღებს აერთიანებს. კიდევ ერთი კომპლექსი სოლოლაკის მაღლობზე დედაქალაქის ცენტრს დახრილი ლიფტებით დაუკავშირდება. აი ეს პირველი პროექტი, რომელიც ახალმა მთავრობამ წარმოადგინა, პირველი ურბანული პროექტი თავისი ძალაუფლებაში მოსვლის შემდეგ, მე ვფიქრობ, რომ ძალიან კარგად ასახავს იმ მიდგომას, როგორიც აქვს მათ ქალაქის მიმართ და იმ ურბანულ პოლიტიკის ხედვას, რაც მათ აქვს და რომელიც იგივეს აგრძელებს, რაც წინა ხელისუფლებას ჰქონდა. ოთხ საბაგიროს ჭირდება უამრავი საყრდენი ბოძი, რომელიც ესე სოლებივით უნდა ჩაერჭოს ამ ძველ თბილისში. ესეთი მასშტაბური შენებლობები, როგორიც არის საბაგირო შენებლობები და მისი საყრდენი ბოძების შენებლობები, ისედაც მორყეულ ძველ თბილისს საერთო სავალალო მდგომარეობაში ჩააგდებს. პროექტის არქიტექტორი მალხა ჟეირანაშვილი ამბობს, რომ საბაგიროებს საყრდენი ბოძები არ დაშირდებათ. საჰაერო გზა, რომელიც გათვალისწინებული გვაქვს ქალაქის ცენტრთან კავშირით, მას არ ექნება არავითარი საყრდენი, ის არის ერთი წერტილიდან მეორე წერტილამდე. მრავალფუნქციური კომპლექსი და საბაგირო გზის კიდევ ერთი გაჩერება აი აქ, ოფილიცე კავშირის შენობის ადგილზე აშენდება და ის თავისუფლების მოედანს სოლოლაკის ბაღებთან დააკავშირებს. პროექტის ბიუჯეტი $500 მილიარდს აჯარბებს. შენებლობის ზუსტი თარიღი უცნობია. თანაინვესტირების ფონდში ამბობენ, რომ კომპლექსების ამოქმედება და დატვირთვა სავარაუდოდ წელიწად ნახევარში დაიწყება. ძალიან კარგია, რომ გამოინახა ამ ხელა თანხა $500 მილიარდი, მაგრამ ძალიან ცუდია ის გზა, რომელიც ამ პროექტის მიხედვით ეს ფული უნდა დაიხარჯოს. ამ ფულის დახარჯვა ძალიან კარგად და უფრო მიზანშეწონილად შეიძლება ძველ თბილისში, იმიტომ რომ არის უამრავი პრობლემა.
თუნდაც აი ამ უბანში რომ გავიაროთ, უამრავი სახლია, რომელსაც სასწრაფოდ ჭირდება გამაგრება, რეკონსტრუქცია, რესტავრაცია. ამ ეტაპზე დასრულებულია სოლოლაკის ბაღების ესკიზური პროექტი, რომელსაც ქალაქის შესაბამის სამსახურებს განსახილველად მომავალ კვირაში წარუდგენენ. ამას ჩვენ წარმოადგენთ აგრეთვე ქალაქის მერიაში, აგრეთვე მიმდინარეობს კონსულტაციები არქიტექტორებთან და სხვა გეგმარებით ექსპერტებთან, თუ როგორ შეიძლება გაუმჯობესდეს არსებული პროექტი და რა თქმა უნდა ჩვენ გავითვალისწინებთ იმ შენიშვნებს, რაც ექნება ქალაქის მერიის არქიტექტურის სამსახურს. შეცვლილი ხედები თბილისში ბევრია. 2009 წლამდე მირზაშაფის ქუჩაზე 20-მდე სახლი იდგა. მე-19 საუკუნის ბოლოს და მე-20 საუკუნის დასაწყისში აშენებული საცხოვრებელი სახლები ტერასულ განაშენიანებას ქმნიდა. ეს ადგილი ახლა ასე გამოიყურება. 5 წლის წინ ადგილობრივები იძულებით გაასახლეს და კლდის ნგრევა დაიწყეს, რომელსაც მრავალსახლიანი უბნისთვის უნდა დაეთმო ადგილი. თბილისის ურბანული განვითარების კიდევ ერთი პრობლემა გარემოსადმი მომხმარებლური დამოკიდებულებაა. როცა ქალაქი მხოლოდ ინვესტიციის ადგილად განიხილება, არ არსებობს ან იშვიათია გამწვანება, ინფრასტრუქტურა კი მორგებულია ავტომობილებს და არა ფეხით მოსიარულეებს. ქაოტური განვითარების საუკეთესო ილუსტრაცია ეგრეთ წოდებული აკადემ ქალაქია, სადაც სახლები გაუვალ ურბანულ ჯუნგლებს ქმნის. ეს უბანი არის მაგალითი, აი 90-იანი წლებიდან მოყოლებული ეს ქაოტური განვითარების, ხო? საბჭოთა პერიოდში ეს უბანი იყო გათვალისწინებული სამეცნიერო ქალაქის ტერიტორია უნდა ყოფილიყო, მაგრამ შემდეგ როდესაც ეს დაიშალა საბჭოთა კავშირში და აღარ იყო ამის საშუალება და არავინ აღარ ფიქრობდა ამის გაკეთებაზე, რა თქმა უნდა აღმოჩნდა ქალაქის ცენტრში დიდი თავისუფალი მიწა. ანუ ქალაქი არის ახლონი როგორც რაღაც საინვესტიციო ტერიტორია და არა როგორც რაღაც სოციალური გარემო ა მოქალაქეების საცხოვრებელი და ისეთი სადაც შეიძლება თითოეულ მოქალაქეს ღირსეული საცხოვრებელი პირობები ჰქონდეს. სპორტის სასახლის უკან ტერიტორიაზე ჩვენ ბოლო წლებში მივიღეთ ბეტონის ჯუნგლები, იმიტომ რომ იქ არ ყოფილა არანაირი დაგეგმვა, არანაირი დაგეგმარება. ყიდულობდნენ ნაკვეთებს, ამტკიცებდნენ პროექტს და დგამდნენ შენობებს ისე, რომ საერთოდ არ ითვალისწინებდნენ რა ხდება კონტექსტში, რა ხდება გარემოში, რა ხდება კონკრეტულად იმ ნაკვეთის გარეთ. უცნობია რა შედეგი ექნება თანა ინვესტირების ფონდის კონსულტაციებს არქიტექტორებთან. უცნობია ისიც, როგორი იქნება პანორამა თბილისი. ხედი, რომელიც ქალაქის იერსახეს დაამახინჯებს, თუ ხედი, რომელიც შორეული მომავლისთვის ისტორიული მემკვიდრეობა გახდება.